სუბრივად პროფესიული განათლებისა და კოოპერატიული დიდი თანამდებობის და დახმარებისთვის ესევე მინდა განათლებისა და მეცნიერების სამი დიდი შესაძლებლობების მიცემას მომავალ მნიშვნელოვანია თქვენი მოსაზრებები მისათვის სწორედ ეს შეიძლება ჩვენი კონფესიის იყოს რომელიც კავშირში ამ მიმართულებით აღნიშნება first of all this is a meeting is going to be the ჩაკლობი დაფორციელებს ჩვენ არქის გაზიარებისკენ ეს არის ძალიან საინტერესო შეხვედრა GIZ-ისა და განათლების და მეცნიერების სამეცნიერო ჩართულობის საზოგადოებრივ კოლექსპექტში იმართება ძალიან საინტერესო თემაზე კონფერენცია ეს გახლავთ კოოპერატიული განათლების განვითარება საქართველოში რას ნიშნავს ეს არის დუალური განათლებისა და კოოპერაცია კერძო ბიზნესსა და სტრუქტურებს შორის რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი როგორც თეორიული ნაწილში ესევე საწარმო პრაქტიკის ნაწილში სტუდენტების გადამზადების მაღალ კვალიფიციური კადრების აღზრდის და შესაბამისად მათი ჩართულობის სხვადასხვა სეგმენტში რაც არის წარმატების ძალიან დიდი საწინდარი. ვფიქრობ დღევანდელი განხილვა რომელიც მოვიდა ძალიან ბევრი მეწარმე, ბიზნესმენები, ექსპერტები და ადამიანები რომლებიც მუშაობენ განათლების საკითხზე, კოოპერაციის საკითხზე და კოოპერატიული განათლების განვითარების საკითხზე არის ძალიან ნაყოფიერი, ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ ვფიქრობთ რომ ესეთი ტიპის შეხვედრები და კონფერენციები ხელშეუწყოს პროფესიული განათლების სეგმენტის განვითარებას რაც უმნიშვნელოვანესა ქვეყნის ეკონომიკის და ზოგადად თითოეული ადამიანის ცხოვრებისათვის, იმიტომ რომ ადგილი იქნება პირობები მაღალი განათლების მიღების და შესაბამისად ძალიან წარმატებული კარიერის გაკეთების. დღევანდელი ღონისძიების მნიშვნელობა არის ძალიან დიდი პროფესიული განათლების განვითარებისთვის, ვინაიდან სამინისტროს და სახელმწიფოს სტრატეგიის ერთ-ერთ უმთავრეს ნაწილს და ქვაკუთხეთს პროფესიული განათლების კუთხით, სწორედ კერძო სექტორის ჩართულობა წარმოადგენს ამ სფეროში, განათლების ამ სფეროში, ვინაიდან მისი განვითარება სხვაგვარად შეუძლებელია. მოხარული ვართ რომ დღეს GIZ-ის მხარდაჭერით წინ წამოიწია ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ეკონომიკური სექტორი ჩვენი ქვეყნისა, ეს არის სამშენებლო სექტორი. ჩვენ დღეს ხვდებით დამსაქმებლებს და ვისაუბრებთ თემაზე კოოპერაციული განათლების შესახებ. სწორედ გულისხმობს დამსაქმებლისა და სახელმწიფოს ერთობლივი ძალისხმევით ქვეყნის ეკონომიკის განვითარებას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ და მინდა აღვნიშნო რომ ტენდენცია დამსაქმების ჩართულობისა ბოლო პერიოდში პროფესიულ განათლებაში აშკარად მზარდია, პოზიტიურია, რაც ნამდვილად მისასალმებელია. ამას ხელს უწყობს ასევე სოციალური პარტნიორობის ფენომენი ზოგადად და სწორედ ის ახალი საბჭოც, ეროვნული პროფესიული საბჭოც, რომელიც ქვეყანაში პროფესიული განათლების პოლიტიკის განსაზღვრაში იღებს მონაწილეობას, დაკომპლექტებულია დამსაქმებლებით, დასაქმებულთა წარმომადგენლებით, სამოქალაქო საზოგადოებით და ეს კიდევ ერთხელ გაამყარებს მათ მონაწილეობას ყველა პროცესში პოლიტიკის დაგეგმვიდან მის განხორციელებამდე და სწორედ ახლა იწყება პერიოდი ჩვენი დონორების მხარდაჭერით, როდესაც ჩვენ ქვეყანაში უნდა სათავე ჩაუყაროთ კოოპერაციული განათლების მიღების შესაძლებლობას. დღეს ჩვენი განხილვის თემა არის თანამშრომლობა პროფესიული განათლების განვითარებისთვის. ეს გულისხმობს როგორც პროფესიულ საგანმანათლებლო სასწავლებლებთან, ასევე კერძო სექტორის წარმომადგენლებთან თანამშრომლობას, რადგან სტუდენტებს ეს საჭიროებათ პრაქტიკული გამოცდილება იმ მიმართულებით, რა პროფესიაც აირჩიეს და სწავლობენ. ძირითადად ჩვენი სამსახური დაფუძნებულია ტექნიკურ პერსონალზე, შესაბამისად ძალიან მჭიდრო ურთიერთობა გვაქვს კოლეჯ სპექტრთან, ჩვენ გვაქვს გაფორმებული მემორანდუმი 2013 წლიდან, ძალიან ბევრი, ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ლაბორატორია, ძალიან ბევრი სტუდენტი გადის ჩვენთან სტაჟირებას, სრულიად ორი დღის წინაც ყავდნენ ისინი ერთდღიან ექსკურსიაზე, გაცნობითი ხასიათის იყო ეს ექსკურსია და ძალიან მოხარულები ვიქნებით, რომ განვითარდეს კიდევ უფრო მეტად, ნუ ტექნიკური პერსონალი საერთოდ ჭირს საქართველოში, მათი მოძიება და შესაბამისად ხარს დავუჭერთ ჩვენი მხრიდან, რომ დავეხმაროთ დასაქმებაში მათი სტაჟირებაში.